Respiratorul virus a fost asar, și am temaze unde au fost, ce ni studii, tu martan irtat, tbilisi sahancipo sa medicină universitetis profesori, iașuli sahalovis baustat, centralul risava, copos sa medicină directorii, baton Ivanic, haide ca hlaut, ce ni radat sami stumari. Tatăl Ivanic, dilam stobisa, salian didimat lobar, am hart, ce ni studii, stumari, vidre David, sau bars, vi sarge bleb, ce am trăit, vine aidan, ca vi gete, sam va uit, ca ni daba da bis de copila, da, vine aro mogilocot, ce ni, ca ce mi șem, când debitici cu pisahelit, tagi strot, jump. Celoba, trecțeloba, da, madloba rom am dres, ce întâi am obținut. Ha, ce e chiar ce unii câte cămi sau brist temas respiratorul virusul bie băuște așașchi. Rad om gat cels gâhangrătiliuda sezonul virusii, da, i-am îmi zese birar. Iste concretul adra virusul bie găpțele boli rom cu itrat. Celeman delițeli martlaz gamur ceulia, magram aram xolot să cartolostuiz. Jantulob supli organizația detalurat acuernips virusul bie circulații și sahep. Statistica, განსაკუთრებით რა თქმა უნდა, გრიპს ეხება, ეს სტატისტიკა და ნათლა ჩანს, რომ 2022 წელი არის გამორჩეული გრიპის სეზონი, როგორც წესი ჩდილოთ ნახვარსფეროში ნოემბრიდან აპრილამდე გრძელდება, თუმცა წელს პირიქით აპრილში, მარტში, აპრილში იყო გრიპის პიკი სოფლიოს მასშტაბითაც და მათ შორის საქართველოში ჩვენთან მე-16-მე-16 კვირა, კალენდარული წლის მე-16-მე-16 კვირა აღმოჩნდა პიკური მსგავსი თავისებურება ესეთი გამოხატული პიკი გაზაფხულზე გრიპს არ ახასიათებს და უფრო მეტიც არ ამხოლოდ გაზაფხულზე ივნისშიც ფიქსირდება გრიპის შემთხვევები. აშვის კლინიკა წარმოადგენს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის საყრდენ ბაზას, ერთადერთი სტაციონარული დაცებულება პედიატრული, სადაც ყველა ვირუსის იდენტიფიცირება ხდება. 22 ვირუსის დეტალურ ანალიზს აკეთებს ჩვენი კლინიკა ლუგარის ლაბორატორიასთან ერთად და ის რასაც ხედავთ არის შეუდარებელი წინა წლების სტატისტიკასთან. როგორც წესი ჩვენ შემთხვევის მატების პიკი დეკემბერ-იანვარში მქონდა, შედარებით მცირე პიკი მარტში, მაგრამ წელს არის სრულიად გამორჩეული, ყველაზე მეტი შემთხვევა სწორედ გაზაფხულზე დაფიქსირდა. ამის უკან რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაინც კორონავირუსი დგას. Pandemia este mîndinarea obișnuită, și citro pirueli ori celi pandemii se vom cățri și așa zgudbe biseli, da, își epicizați n-am de găgoni zile, bărbăsăt cu agete de defecturi co. Coronavirus este n-am de găsete defecturi, am ușită ne bismeri scoate bisevirusul infecției. Te-ai gândit ce a cauva? Da, cum am dat? Și a cauva, mi-a găurit cele bisezbe, iar absolut urat identuri, nigabi. Distanțire, ba, chele bisegiena, s-a zugat de brita, și a glipsit, n-a glipsit, a glipsit, ba, și a glipsit, arga, și a glipsit, scola, și a glipsit, pola, peris, am țire, da, n-a fost coronavirus, iar am gripit virus, mi-a uret, ghide, se șede, ghida, ai am urțiliani, izolații, s-a dat, ca să se zgudbe, bișem de, crede, s-a ce se zgudbe, moisna, n-i rab, s-a rabin arătare, s-a distanțire, ba, mi-a uret, se ti mate, ba, și am trăit, gargoli, zambara, se pectiac, ai am șezut webi șemdec moxnaz, da, asevi ca satualii sinebeliarum, hovelțele, gripis virusi, pandemia de perioadă zgulis, hovelțele, gargul imunitet stoieb, sam adamian epsi, gada, i tana gripis virusi, han mogle, magram imunitet mai în țară. Ce n-ar conda gripis virusi șemdhoebi, oradori șemdhoeba, da, pixir, da, uriata sos de erti, uriata sos da, ertisli da sadzgiș, ori șemdhoeba, tel sakartel, oficial urat, conda ori șemdhoeba, analogii urigo, hoela sua, hoela nașit, e hla ceun. Drizgan oleba șemodis, iar șul și oriba și ert dreși gripis virusit. Mașin extuie și șemovida ori, asta e rogan scuie, ma zalian didia, urmă să da huti șem treva, da pixele boli gripis ianuridan dremde. Ce e smartul? Ce e smartul? Adenovirus, cu atât mai mult. Adenovirus, coronavirus, se trăm cu itrat, ramde net hșiria, holme, bolo period, ci bașu. O gândi coronavirus, o mister ce e na hulop, tari, există boli zveli coronavirus. Romeli sarari. Agresiuli, aricuieps, filtuiebis antebas, mzime gartulebis, es coronavirusul, pediatrebis, cnobilia, danarčeni mosahlobis, es virusi, ucnobitore, paușebis, es čoulebri, gaciebis, gamoncevis virusi. Aira cehe, bat kuen kitho, es martas nișolovania, gripis gardara, gripis gardara, zalian aktiuria, respirațiul, sensitiuri virusi. Es gansa cu trebuli forma, sasunt kigzebis, zemokmedebis, mkonevirusi, romelic mizar mimartulat, azianeps, cvril bronchiolebis. Da, și să vă amintesc, da, va deva să-ți cuia bronchiolitii, orice lamde ia sac și pixir deva, bașu epsi, mozdila sac și este ti tavi se vorba masara, aux magrav, raris nișolovani, am da, va debi scuelaze, canmas hoebeli, tu se ba, șetevit hasiati scuela, sunt cu izgahșireba, sunt cu izgazneleba, stevinavi sunt cu a, e scuela privit, a deba, zalian stera, saturații sunt bardina, rați nici n-au simțit masurul, mese te bau șobi, asax să-ți gau suam has, orz lam de pinaze ara, sunt ai marto, samat copoș și amitom, otmozda tormeti și am treba, pirveli anuridan, pirveli misaunde da pixiuli, zalian bevi.
ასე რომ რესპირაციული ვირუსები წელს მართლაც განსაკუთრებულად აქტიურია და ეს აქტიურობა დროში არის გადატანილი. დიახ. ბატონო ივანე, ისაუბრეთ უკვე სირთულეებზე რესპირატორული ვირუსების, თუმცა მაინც მინდა გკითხოთ, რამდენად საშიშია ეს ვირუსები, იმიტომ რომ ხშირად არის როცა მშობლები ასე ვთქვათ პანიკაში არიან, როდესაც ბავშვს გრიპი აქვს ან რაღაც უბრალოდ სიცხე აუწევს ან რაღაც მსგავსი მოხდება. რამდენად აქვს საფუძველი მშობლებს ასე ვთქვათ რომ ინერვიულონ ძალიან აუყვანონ? ნამდვილად აქვს საფუძველი, ოღონდ იმ შემთხვევაში თუ ეს არის გრიპის ვირუსი. რა თქმა უნდა ჩვენ არ ვაკეთებთ ყველა შემთხვევის იდენტიფიცირებას ქვეყანაში, არც არის აუცილებელი, მაგრამ მაღალი ტემპერატურით მიმდინარე თავის ტკივილი, კუნთების ტკივილი, სახსრების ტკივილი, ყელის ტკივილი, იშვიათი ხველა, მაღალი ტემპერატურა, საერთო სისუსტე, ყველაფერი ეს არის გრიპისთვის დამახასიათებელი სიმპტომატიკა. აი სხვა ტიპის ვირუსები, მაგალითად რინოვირუსი, უფრო გაციებით მიმდინარეობს. არის ადენოვირუსი, რომელსაც უფრო მეტად ვთქვათ კონექტივიტი ახასიათებს, მაგრამ ყველაზე საშიში და მართლაც საფრთხის შემცველი არის გრიპი. ამიტომ აწარმოეთ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციას, განსაკუთრებით 5 წლამდე ასაკში, რაც უფრო მცირეა ბავშვის ასაკი, გრიპის ვირუსის საფრთხეები იზრდება. დიახ, აი ბოლო პერიოდში მშობლები ჩივიან, რომ ცხელება ბავშვებს უგრძელდება 5 და მეტი დღე. აი ამ შემთხვევაში რამდენად საყურადღებოა, შეიძლება არ იყოს სუნთქვის უკმარისობა და არ იყოს ის სხვა სიმპტომები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, მაგრამ იყოს აი ცხელების გახანგრძლივება 5 დღეზე მეტხანს. აი ამ შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს მშობელმა, მიმართოს თუ არა საავადმყოფოს? პირველ რიგში აი ტერმინი გახანგრძლივებული ცხელება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჯანმოს ეხლანდელი კლასიფიკაციით გახანგრძლივებული ცხელება არის 7 დღეზე და მეტი, თუმცა ადრე იყო რო ხანმოკლე პერიოდი 5 დღეზე და მეტი. ამიტომ ჩვენ ორიენტირებულად უფრო 5 დღიან პერიოდზე. ამიტომ 5 დღეზე და მეტი ხანგრძლივების ცხელება, ეს ნიშნავს რომ აქ ალბათ ექიმის შარევარი აუცილებელი, დიაგნოსტიკური კვლევები აუცილებელი, ამას ახსნა ჭირდება. ჩოულებრივი კლასიკური გლიპის ვირუსი, არც სხვა ტიპის ვირუსები მე-5 დღეს მაღალი ტემპერატურით არ ხასიათდებიან. ოღონდ ერთიც უნდა დავამატოთ, რას გულისხმობთ ცხელებაში? ჩვენ აქ ძირითადად აქცენტი გვაქვს მაღალ ცხელებაზე, 38 ნახევარი და მეტი. აი ასეთი მაღალი ცხელების, გახანგრძლივებული მაღალი ცხელების შემთხვევაში შეიძლება 5 დღეც არა, 3 დღის შემდეგაც საჭირო გახდეს ექიმის კონსულტირება. ამიტომ ცხელება თუ 37 ნახევარი, 38-ამდეა, არ არის მაღალი, მაშინ აქ 5 დღის ლოდინი მისაღებია, დასაშვებია. ჩვენი მოლოდინი სწორედ ესეა. მე-5, მე-6 დღეს ტემპერატურა უნდა იყოს უკვე შემცირებული. თუ ტემპერატურა არ მცირდება და განსაკუთრებით თუ მაღალი ციფრება პირველი 3 დღის განმავლობაში გრძელდება, მაშინ აქ ალბათ მშობლის პირველი ამოცანა, ექიმის ჩარევა, ექიმის მეთვალყურეობა და გადაწყვეტილება დამატებითი კვლევებისა და შესაბამისად ჰოსპიტალიზაციის ადგილის შესახებაც. და რა შეიძლება, როდესაც ბავშვს აქვს მხოლოდ კატარული მოვლენები, სურდო და ცხელება არ აქვს, თუმცა ეს უხანგრძლივდება გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ამ შემთხვევაში ცოტა ისე უყურადღებოთ ვართ ხოლმე მშობლები, ნუ გაცივდა და მორჩა. აი ესეც რამდენად საყურადღებოა? ესე დამოკიდებულება გაცივდა და მორჩა აბსოლუტურად სწორია, თუ ამას არ ახლავს ტემპერატურა. აი გაციება, რა გული თქვენ აღნიშნეთ, ცხვირიდან გამონადენი და სურდო, ეს რა თქმა უნდა ნაკლები რისკის შემცველი. ამის უკან ძალიან ხშირ შემთხვევაში ან კორონავირუსი დგას ძველი, ან რინოვირუსი, ეს არის გაციების ვირუსი. თუმცა ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ბავში გაციებულია, თუმცა სხვებისთვის საფრთხეს წარმოადგენს. ამიტომ აქ იზოლირება ბავშვის, ნუ გაუშვებთ გაციებულ ბავშვს ბავშთა ბაღში, ნუ გაუშვებთ სკოლაში. სხვებისთვის ის რისკი შემცველია და ტემპერატურის კონტროლი. აქ ეს არის აუცილებელი. სტანდარტული რჩევა გვაქვს ასევე დამატებით მიეცით სითხე. უმჯობესია ეს იყოს თბილი სითხე. ჩაი, რძე თუ ბავშვს უყვარს, მინერალური წყალი კარგია, ასე რომ სითხის დამატებით მიცემა და ტემპერატურის კონტროლი არის ამ შემთხვევაში ერთ-ერთი აუცილებელი ნაწილი ბავშვის. რაჯზით არის გადამდები? გადამდები ისევ და ისევ ჩვენთვის კარგად ნაცნობი კორონავირუსი გავიხსენოთ. წვეთოვანი, ჰაერწვეთოვანი, ანუ ეს არის ლაპარაკი, სიცილი, ცემინება, ხველა, ეს არის ის ქმედება, რომლის დროს ეს ვირუსი შეიძლება გავრცელდეს. აქ მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, მანძილს. 1 მეტრი, ეს არის ის დისტანცია, რომელიც შეიძლება იყოს რისკის შემცველი. ჩვენ კორონავირუსს გვახსოვს 2 მეტრიანი დისტანციის მიმანიშნებელი, რაც უფრო შორს ახარ, რისკი ნაკლებია. ამიტომ ეს არის სწორედ ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტი პრევენციის. მოვერიდოთ დახურულ სივრცეში თავმოყრას, იმიტომ რომ აი ესეთი დახურული სივრცე მან არ არის სავალდებულო ხველა ლაპარაკის დროსაც ეს ვირუსი ვრცელდება. ჰაერწვეთოვანი გავრცელების გზა, ეს ნიშნავს, რომ ნიღბისტარება, რომელიც ჩვენ დაგვავიწყდა და აღარ არის უკვე ჩვენთვის აქტუალური, მაინც არ უნდა იყოს სრულიად უგულებელ ყოფილი და რიგ შემთხვევაში მის გამოყენებას აზრი აქვს. ხალხმრავლობაში და დახურულ სივრცეში თუ თქვენ ბავშვი მიყავთ, აუცილებლად უნდა იყოს ნიღბი. ჰეტეროვირუსი თუ გამოჩნდა უკვე ზოგადად ზაფხულისთვის დამახასიათებელი ვირუსია ხოლმე ხშირ შემთხვევაში და თუ არის უკვე შემთხვევები? აქ თუ ჩვენ
enteroviruze la parogă, tin virus, romelicit, sunt diaria, sunt nastavta gahșirevul mokmedebas, mistuis oripikia, damahastel, matkonda, o la perioadă și sari zamtrispiki. Zamtrispiki, enteroviruse, septan mi marteba, sakartoloși, cels camuhatul, arcopila, arico beurișem treva, virusul diaris. Virusul diaris, sari diaria, rodesați, nastavta gahșirevul mokmedeba, sami da meti treși, ogond, scălis didira odenovicem celiganovit. Ai sari ucue diaria, romisugan, rogorcesi, virusul gamonțoi, gas rotavirusi, norovirus, ta scoate virusul, am nici o lobară. Mă resari virusul idear. Aca, ce întâi scoala zim tavaria, sa și șroeba, sitris dagarvis. Drois han mogle monacoeci, imis gamoro bavši, ganaval tenitat, gargav didira odenobit sitris, esari magali riski șemțueli. Amitom am bavši obis martua martivia, nebis mieri eseti bavši, s-a dat cuen, hedaut didira odenobit sitris ganavalši, unda mi-a zodot damate bit sitre on sitre, operate se scos mineraluri cali. Manam să ne-am dat cum da, echim tan mihual tan, aptiakši și edzen specialul sașualebas, oraluri sare hidratați în maril, pola satis nobile mineraluri cali, romeli sam și întruva și ar si dialuri sitris dana gargis șefsevis toa sadris. Auțilat nu dau tot anul bavșebi sahșiu, deci ați echnebat sau si sahis virus. Auțilat. Rogur hteba sahlis pe robepși, bavșii scamogeam hteleb. Bavșii scamogeam hteleb, se efterti în tavari atributia, ulitoara storat bavș. Guaks tu ara panjrebi ghia, vaniaveb tu ara imotak sadats bavšvia, vasubtaveb tu ara mizgarshemo magidas da sva sagnebs sveli tsesit. Anu coronavirusis sacinaamdego chventvis kargat natsnobi ori tsliani praktika aks kveqanas amashi idealurat mokmedebs am tipis virusebzets iqos salkhshi etsadat iqos izolirebuli ogon subta haerze da aravita shemtkhovashi satsolshi აქ აუცილებლობა საწოლში მოთავსების განპირობებული ამდენად მძიმეთ მიმდინარეობს ეს ინფექცია. გრიპის დროს ბავშვს სურვილიც არ აქვს რა ადგეს. ეს არის დიდი განსხვავება. Ძლიერი სისუსტე ახასიათებს გრიპის ვირუსს. აი რინოვირუსი რის შესახებაც კითხულობდით, იქ ბავშვი ზოგადი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, მაგრამ რა თქმა უნდა უმჯობესია მაინც მაქსიმალურად ვეცადოთ ეს პერიოდი იზოლირებას, მოსვენებულ მდგომარეობაში ყოფნას, ნუ შეუზღუდავთ რა თქმა უნდა გადაადგილებას სახლის პარკლებშიც, ეზოსიც შეიძლება გავიდეს სუფთა ჰაერზე. Pardon? Tu არის საუცილებელი მოძრაობა ასეთ დროს რო არ მოდუნდეს. Რა თქმა უნდა, მოძრაობა დასაშვე ფარგლებში აუცილებელია, ჩვენ შეზღუდვა გვაქვს კონტაქტების. Ნუ გაუშვოთ ბავშვს, იმიტომ რომ შეიძლება ერთი ბავშვი ეს ვირუსი აღმოჩნდეს მსუბუქი და სხვა შემთხვევაში თუ იმ ბავშვს რაღაც თანმდები ქრონიკული დაავადება, საკმაოდ სერიოზული გართულების, ანუ ეს არის გარკვეული სოციალური პასუხისგებლობა. Ავადმყოფი ბავშვი ეცადეთ იყოს ბინის პირობებში, სახლის ფარგლებში იზოლირებული. Არ არის ეს ხანგრძლივი იზოლაცია, 5-6 დღიან პერიოდზეა საუბარი, ამის შემდეგ რა თქმა უნდა შეიძლება მან გააგრძელოს ჩვეულებრივი აქტიურობა. Bătrân Ivan, așa mi-a kitho tu rasnișnaus khshirad moava de bavshvi, ai arian bavshobi rom ai tsavlan bagshi magalitat da erti virusi shekhteba, chemdeg meore virusi, mesame virusi da ai ese 3 tvis gamalobeshi sheidzleba ver gamovidnen am virusuli isegi situatsiidan da ai zogadad rasnișnaus khshirad moava de bavshvi, tselitsatshi randomjer sheidzleba virusi sheeqaros da es normat chaitvalos. Es ert-erti mitia da zalyan bevri shobulistvis sagangasho ხშირად ავადობს ჩემი შვილი, აი რვაჯერ გახდა ავად ზამთრის სეზონის განმავლობაში, ესე იგი რაღაც პრობლემა. Როგორც წესი, მშობლები ამ პრობლემას უკავშირებენ იმუნიტეტის დეფიციტს და აქტიურად ითხოვენ სხვადასხვა მედიკამენტებს იქნებ როგორმე ჩემ შვილის იმუნიტეტი აუმაღლო. Ესეთი მედიკამენტი ბუნებაში არსებობს, არც ასე არ იქნება, რომ იყოს მედიკამენტი, რომელსაც თქვენ ბავშვს მისცემთ იმუნიტეტი აუმაღლდება და დამთავრდა მისი გაციება, ეს იქნება ძალიან დიდი რევოლუციური ნაბიჯი მედიცინაში, სამწუხაროდ ჯერჯერობით ჩვენ ახლა ამისთვის არსებობს. Ამისთვის არსებობს ჯანსაღიკვება და იმის გაგება, რომ თუ თქვენი შვილი ხშირად ავადობს, 10-ით შეიძლება იყოს. Აი კიდევ ერთხელ სეზონი მინდა გავახსენოთ. Octombrie-დან aprilie-მდე, ეს არის საქართველოსი წლევანდელი იყო გამორჩეული, თორე წესდესია ოქტომბრის ბოლო და აპრილის ბოლომდე. Ამ პერიოდში სეზონური რესპირაციული ვირუსების აქტიურობა არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი. Თუ ამ პერიოდში თქვენი შვილი დადის საბავშვო ბაღში, მას აუცილებლად შეხვდება რომელიმე ვირუსი. 200-მდე ვირუსია ცნობილი, რომელიც იწვევს სასუნთქის სისტემის დაზიანებას. Ვერც ერთი ბავშვი ვერ გაიზრდება respiratorii virusul infecției gădat anis gărește se tirame țarmoud genelia. Espiriki, ce întuiesc nișnăvș, carg imunur pasux. Şefuta băș virusi, muacherxa organism zălian strapat, xut evxuit greșia virusis damarțeba, gaușuit își băș zălian car. Ce întuiesc ara ava dobi sirșiri am tavari, aramet am ava dobi sirtule, simzime. Dacă cei datora să amat copoșit zăpana. Da, e martă tuare, pildă, e anteba. Da, e niște tuare, e chima antibiotici. Ce întâi sunt atigație, bați, li zgaulă, și ce ule brevi am bavia, ori episodi. Pildă, e anteba, categoriul la țagangașo. Amitom, nu tulit, cație, bis episodeps,
da nu chatulit ro esari bavshvis ragat susti pasuxis mimanishnebeli sulebitats ar es gargouli bunebri imunizatsia coronavirusis magalit khshirat moqavza zalyan kargia am shemtkhovashits bevri ambosu memrichevnia gadavitano coronavirusi meorjel ar damemarteba sustat esevia svatebis virusebtan dagavshirebit gadaitana tkvema bavsho romeli metibis virusi gargouli periodi mas aqs immuniteti am virusis tsinaamde amito chatvaret ro am virusebis gadadanit tkveni bavshi ramdejemle vaktsinirdeba წლის განმავლობაში ბუნებრივი ვაქცინაცია კორონავირუსის გადატანა, ადენოვირუსის გადატანა, ამ ვირუსებს კიდევ თავისი ქვეტიპები აქვთ, ასე რომ არ შეგეშინდეთ ავადობის. თქვენთვის თავარია განსაზღვროთ არის თუ არა ეს ერთი კვირის ფარგლებში მაქსიმუმ 5-7 დღე გრძელდება ეს სიმპტომატიკა უმრავლეს შემთხვევაში. Თუ ბავშვმა აი გაციებაზე ვსაუბრობდით, ცხვირიდან გამონადენი აქვს, ახველებს ცოტათი ყელის ტკივა 37-37 ნახევარი აქვს ტემპერატურა, მაგრამ აქტიურია, მადა აქვს, ხასიაძია. ეს არის სწორედ გაციების დამახასიათებელი სიმპტომატიკა, ესეთი ეპიზოდი წლის განმავლობაში 8-10-ც მისაღებია. 6-დან 10-მდე სხვადასხვა ქვეყანა, სხვადასხვა სტატისტიკას აქვეყნებს, მაგრამ ეგ სიღრმე რა თქმა უნდა 5 წლამდე ასაკის ბავშვებს. Რაც უფრო მეტია ბავშვის ასაკი, რისკი მისი გაციებისა და ვირუსული ინფექციების შეხვედრის არის ნაკლები. ესეც გასაგებია, რატომ მან უკვე გადაიტანა ეს ვირუსული ინფექცია, მისი იმუნური სისტემა გაცილებით უფრო ძლიერი გახდა, კარგად არის ტრენირებული. ამიტომ ჩვენი ძირითადი აქცენტი 5 წლამდე ასაკის ბავშვებზეა და მათთვის ეს სიხშირე აბსოლუტურად მისაღები და ნორმალურია. განსაკუთრებით მაინც ღელავენ ხოლმე ჩვილი ბავშვების მშობლები, ესე 2 წლამდე ბავშვების მშობლები, იმიტომ რომ ეხა სითხე არის ხო ძალიან მნიშვნელოვანი ვირუსული ინფექციის დროს და ამ ასაკის ბავშვებს ძალიან უჭირთ სითხის მიღება და აი გადასხმის შესახებაც მინდა გკითხოთ, როდის არის ნაჩვენები გადასხმის გაკეთება? Არც არასდროს. Არც არასდროს. Gatsiebis shemtkhovashi gadasma kategorulat arari nachvene. Chventvis gatsi gadasma sak ertad-erti chveneba, zalyan martivi, tu bavs ar sheudzlia sitkhis migeba. Es ari ertad-erti chveneba. Tu tsarmovidget ragats mdgomarios, otsats bavs sheudzlia sitkhis migeba da tken shegiliat gadausxada samatogos saiqonot archevani ratkomda sitkhis migebazia. Daleuli sitkhe peros misagebi, tu tkeni shvili mzat ari moszons da misi jamtelmis mdgomareoba იმის შესაბამისია რომ სითხის მიღება შეუძლია გაცილებით უფრო ეფექტურია სითხის დალება. თან არ დაგავიზდეთ ჩვენ ამ დროს ძალიან ვერიდებით ბავშვის გაღიზიანებას. ინტრავენური манипуляция აუცილებლად გაღიზიანებასთან არის ასოცირებული. ეს манипуляция 2-3 საათი გრძელდება. ანუ თქვენ მიყავთ ბავშვი უცხო გარემოში, უკეთებთ ნემს, უცხო გარემო ნიშნავს მის დისკომფორტს, მის სტირილს, რაც კიდევ უფრო აუარესებს მის მდგომარეობას. სტირილის შემდეგ ტემპერატურის მატება აბსოლუტურად ჩვეულებრივი მოვლენაა, ასე რომ ნუ ჩააგდებთ თქვენ ბავშვს ხელოვნურად იმ მდგომარეობაში, რომ არასაჭირო გადასხმა ან მოითხოვოთ, ან თქვენ ჩათვალოთ, რომ თუ გადასხმა არ გაუკეთეთ, ესე იგი ჩემი შვილი ვერ გამოჯამრთელდება. გამოჯამრთელდება, სითხე შეურჩიეთ. ზოგ ბავშვს წყალი უყვარს, ზოგს ჩაი, ზოგს წვენი, ძალიან კარგია ახალ მომზადებული წვენი. Ჩვენ ზუსტად ამაზე გვაქვს აქცენტი ნაკლებად. აი ამ ტკბილ გაზირებულ სასმელზე არა, ეს არ არის ის, რაც ჩვენ გვჭირდება გაციების დროს. არჩიეთ ეს სითხე და თუ ამ სითხეს დალებს, ეს არის გაცილებით უფრო ეფექტური და კარგი ვიდრე ინტრავენური გადასხმა. დიახ, და აი საინტერესო ასევე რა რეკომენდაციებს მისცემთ მშობლებს, აი ზაფხულია და აპირებენ მშობლები უკვე გაიყვანონ შვილები ქალაქგარეთ დასასვენებლად და რა უნდა გაითვალისწინონ, აი ჰიგიენის ნორმები, რასაც ვთქვათ აი ამ პანდემიის გამოლობაში ვიცავდით დისტანცია და ასე შემდეგ, ალბათ კვლავ აქტუალურია, თუკი არ გვინდა რომ ჩვენი შვილი და ვირუსი ჩვენ შვილს ვირუსი შეეყარა. აქტუალურია. შეიძლება ვერ დავიცვათ, რა თქმა უნდა, ეხლა მით უმეტეს როდესაც დასასვენებლად მიდის ადამიანი. მაისში, ივნისში, ივლისში და აგვისტოს პერიოდი 4 თვე, სექტემბერის აქტიური დასვენების პერიოდი ჩვენ ამ შვილებმა გაატარონ ნიღბით და ბავშვებს ეს შესთავაზონ. ეს თეორიული რჩევა იქნება, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ მართლაც ესეა. ჩვენ არ ველოდებით, რომ ზაფხულის განმავლობაში გვექნება რომელიმე ტიპის ვირუსების უფრო მომატებული აქტიურობა, გრიპი და სხვა რესპირაციული ვირუსები, რაზეც საუბრობდი, ეხლა უკვე შემცირ დაღმავალი მრუდია, მცირდება თანდათან. კორონავირუსის აქტიურობა ქვეყანაში ეხლა მინიმალურია. ამიტომ ამის რისკები ეხლა მოვატყუებთ ჩვენ შოვლებს, თუ ვიტყვით, რომ არის მაღალი, მაღალი არ არის, მაგრამ ერთი რაც მნიშვნელოვანია, მაინც ყურადღება უნდა მივაქციოთ, ნებისმიერი გამოვლინება ბავშვის ავადობის უნდა იყოს თქვენთვის განგაშის ნიშანი მთვასე, რომ დატოვეთ ეს ბავშვი ბინაზე, გააგრძელეთ მეთვალყურება, ნუ გაუშვეთ სხვა ბავშვებთან, ამიტომ სხვებისთვის რისკის შემცველობის შემცირება ალბათ ჩვენთვის თავარი და აუცილებლად აქტიური დასვენება არ გააკეთოთ ისე რომ წაიყვანოთ ზღვაზე და მთაში და ბავშვი იყოს 24 საათი. აუცილებლად, რა ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ჩვენი საუბრის ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ ახალ გამოჩენილ ვირუსზე, რასაც მაიმუნის ყვავილს უწოდებენ. ეს რამდენად საშიშია და შეგვიძლია თუ არა ვისაუბროთ წინასწარ და არსებობდა თუ არა ამდე ხალსაც ეს უბრალოდ ჩვენთვის არის შეიძლება ახალი.
Atunci când acest virus iar se bobda, își arări ahali virusi, gasuli sau curindan, Chernobyl a virusi și așa cep. Magram am virus a fost tăvise gaurcele biscera. Amas endemur zone pe zahit, aris Africis, centralul Africis, n-am de nimic cu acana, s-a dat acest virus endemuria, da, gasuli bat, le-am de lițili, sore tesari, acest virus gatsda endemuric, eris pargleps. Jan mos bolo statistica romelic cu șințe în gamă cu ecna, soplios ozdarva, cu ecna și arisuke, atas oraze, meti și amtrova, da pixirebu. Zalian sota și amtrovi, da, aca, cacisme va chit huaris toare s riski șemțoli, Jan Marga Nihilau sa am virus rogor, ca zuga de vrijam telovis s riski șemțoli. Ac pe ori și atcomoda Mișolovania, aristoare s virusi iolat gadam debi. E coronavirus is pandemia, da, moițuia, Iol ma gavrceleba, coronavirus, recat, erti adamian inficirebuli coronavirusit, ori atas oces, cinuri varianti și amtruva și mizgarșemo, ori sam adamian sa inficirebda. Iol atrceldeboda, hai erci otovan exit, esico pandemis raro. Ac mai imunis, pavitan dacă au șirebit suliat, gansoebul în comareba, es virusiv celdeba, zalian rtulat, mascirdeba, ahloda, hangzlevi, contacti, da, gargulul specifiuri contactiți, Inglisis oficialuri structuri, Didi Britanete, am făcut o lazimetă tactică, am făcut o lazimetă și am făcut Didi Britanecia. Ai Jamtelo, bisus, saptoe, bis, sa agentos mier, orio de tristing, am ucurna detaluri statistica, vis ax es virusi, trebuie de dapic sirebul. Ixe sau Lilia, detalura ta, asormuz da tormeti adamiani, sama soție sul inglisi da. Asormuz da tormeti detalura ce sau Lilia, Ratu am văzut genul specifiuri grupeze. Aia m-a sormuz la tormeti, cam o kithuli adamien, dar n-a sormuz la tertmeti cu adamien, romeli s-a gândit nouda, este termis irineben. Sexualul contact s-a cacisa, cacstan. Otmuz da schramet procenci. Otmuz da schrameti procenti, este cu mama cacebi, amitom. Am tu asa zvisit, ratu am da specifiuri grupeze în cel deba, postul așa și schithuari, romeli s-a modgenilia, dit britanetis, martlat colaze. Meti șem tu ebis hone cu ranașin, atlat mi uti tepsrom, riski emisiru es virusi gahtes sașiși, da epidemisa chemiroz, da peuri șem tu da pixir des, ara risul ram de nimic cu ranașia, europis ot cu ranașia, as șem tu vaze meti. Asurăm sașiși roi, ba emisiru es gaurcel des, atcum da naglebi. Italian Didi Matlova. Didi Matlova, roi, ca uci, Italian Didi Matlova. Didi Matlova. Didi Matlova. Didi Matlova. Შევახსენოთ მაყურებელს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორი ივანე ჩხაიძე გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი.